so happy and proud. მე ვარ ქართველი, მაშასა და მე ვარ ევროპელი. როცა იბადები ქვეყანაში, რომელიც დამოუკიდებელი არის, რა თქმა უნდა, ესე ვერ გზნობ ყოველდღიურობაში, ვერ გზნობ რა ხდება, მაგრამ აი შიგნით რო ცოტა რომ აზზე მოდიხარ, მე ხვდები, რომ თავარი მიზანი ხდება, რომ გახდეთ ქვეყანა გახდეს დამოუკიდებელი. არ იცი ეს როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ ამ პროტესტს გძნობ, რომ შენ გინდა, რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს. ხვდები, რომ ის ქვეყანა, რომელშიც ცხოვრობ, ტყუილზე დგას, ხვდები, რომ ეს ქვეყანა არის აწყობილი ძალადობაზე. და შენს გაიძულებენ, რომ შენ ამ ტყუილში ჩაერთო, ამ ძალადობაში ჩაერთო, რომ გახდე მათი წევრი, მათ უნდათ რომ გახდე მისი წევრი. გატყუებენ, რომ ეს უძლებელი ეს არასდროს არ დაიშლება ეს საბჭოთა კავშირი და მოდის 99 წელი. და მე ხვდები, რომ აი ის რომ 99 წლის 9 აპრილს რომ ტანკებით გადაგიარეს, ეს მათი სისუსტეა. და ერთ წელიწადში დაინგრა საბჭოთა კავშირი. როდის იყო ბოლოს რო კარგად ვიყავით როგორც ქვეყანა, არ ვიცი, როდის იყო მარცხლა და რაც ახლა ჩვენს თავს ხდება, ყველაფერი არის იქიდან გამომდინარე, რომ გავიარეთ საბჭოთა 70 წელი. ყველაფერი რაც კი პრობლემა გვაქვს დღეს და რა გამოწვევების წინაშეც კიდევ კვლავ გავართ, დარწმუნებული ვარ, რომ დიდწილად სწორედ ამის ბრალი არის. იმდენად მძლავრი იყო ამ პერიოდის შიში, ახლაც იპოვნე ამ შიშს ადამიანებში. შენი ინდივიდუალიზმი, შენი ხმა, შენი აზრი. დღემდე უჭირთ, რომ ხმამაღლა გამოხატონ, ხმამაღლა თქვან. ეგ არის 70 წელი. რომ რამე გაგეგო რა ხდება, ეს იყო დანაშაული მაშინ. და ეს უმაკდა. და ეს არის თავისუფლების პატარა ნაწილი, რომ შენ ინფორმაციას გიმალავენ, რომ არ გაიგო კარგი რა არის. პირველად რომ მოხდი გერმანიაში ერთი რაღაცა იმაზე ვიყავი 88 წელი იყო 9 წელი გერმანიაში რაღაც ფესტივალი და ერთი ქართველი მოხდა საავადმყოფოში და იმის სანახავად რომ წავედი გამოვშტერდი კოსმოსში მეგონა და საავადმყოფო რომელიც იყო სუფთა საავადმყოფოში ყველაფერი გაკრიალებული იყო და მე ხო ვიცოდი აქ ჩემმა ცოლმა სად გააჩინა ბავშვი ჩემივე მე და ჩემი მეგობარი მივედით ჩემი ცოლის სანახავად როცა ბავშვი უნდა გაიჩინოთ უკვე გაჩენილი ყავდა აღმოსულს და იქ არაფერს არ გატანინებდნენ და ამ დროს ეცვა ვიღაცის ხალათი აქამდე ჩახეული და აი გეგონა რომ ესია რა ყველგან ალბათ ესია და მე მიდიხარ ამ გერმანიაში და გერმანიაში აღმოჩნდება რომ გაკრიალებულია ყველაფერი და შოკი მოგდის რომ შენ უკვე იცხოვრე 30 წელი აი ისე და თურმე ადამიანები ესე ცხოვრობენ არასდროს არ მოგვეცა იმის საშუალება და იმის ფუფუნება, რომ მოდი ავირჩიოთ ის, ვისაც ვენდობით, ან ის, ვინც მოგწონს, ან ის, ვინც კარგია, ყოველთვის რაღაც მიმწყდელები ვართ კუთხეში და რაღაც გამოსავალს, სადაც ვხედავთ, იქით უნდა გავიქცეთ, რომ გადავრჩეთ. სულ ამ მდგომარეობაში ვართ. ადამიანებს ვერ მოთხოვ, რომ მოდი ახლა იბრძოლე თავისუფლებისთვის და რაღაცა იდეალებისთვის, როდესაც ელემენტარული ბავშვის სკოლაში წასაყვანი საშუალება არ აქვს და ისეთი სერიოზული პრობლემები დგას ქვეყანაში, რომ არ ვიცი როგორ ცხოვრობთ და როგორ მიმდინარეობს ამ ქვეყანაში ყოველდღიური ცხოვრება. ძალიან კარგი მაგალითია 3 წლის საქართველოს დამოუკიდებლობა და თავისუფლება 18-21 წლებში რა. ხო 3 წელია თითქოს არაფერი არ არის. იმ 3 წელმა ქვეყანა გახადა თანამედროვე. იმის გამო რომ იმ დამოუკიდებლობის დროს ვიღაცამ გადაწყვიტა რომ ეხლა ეს ახალგაზრდები უნდა გაუშვოს და საზღვარგარეთ ასწავლოს რაღაცა და ეგ არის სწორი, სწავლება არის სწორი, განათლება არის ყველაზე მნიშვნელოვანი. დავით კაკაბაძე არის ყველაზე კარგი მაგალითი. პარიზში გაუშვეს. იმან ნახა რომ რა არის იქ თანამედროვე, იმან ჩამოიტანა ის თანამედროვე საქართველოში. და რომ არა დავით კაკაბაძე და ეს თქვათ ევროპაში ნასწავლი თანამედროვეობა ჩვენი დღევანდელი მარტო ხელოვნება კი არა ყოფა იქნებოდა ძველმოდური თუ რამე მოძრაობა გვაქვს წინსვლა გვაქვს იცოდე რომ ის 3 წელია და თუ რამე მოხრუჭი გვაქვს ის არის 70 წელი და კიდე კაი 70 იყო და არა 170
საქართველო არის, არ ვიცი, რაღაცნაირი კავშირის პოვნა და როცა იპოვნი ამ კავშირს და უბრალოდ ეს შენი საცხოვრებელი ადგილი და მიწა აღარ არის, ხვდები, მაშინ იაზრებ რა არის სამშობლო სიყვარული. მამა ჩემიც რო ლაპარაკობს ხოლმე ამაზე და სულ პათეტიკურად ჟღერს, რომ საქართველოზე ილაპარაკო და თქვა, რომ ვაიმე საუკეთესო ქვეყანა ვართ და ჩვენაირი ქვეყანა მეორე არ არის და ჩვენაირი ხალხი მეორე არ არის, მაგრამ მე მართლა ეგრე მგონი, აი მაგაში 100%-ით დარწმუნებული ვარ. მიხახელაშვილი დარჩა აქ, ხო იცი, ქაქუცა ჭორდოყაშვილი ეუბნებოდა, რომ საცოდაობა არ არის, რომ ტყეში იყო და უნივერსიტეტში არ სწავლობდა. რომ გადიოდნენ, რომ მიდიოდნენ, ხო იცოდნენ, რომ საფრანგეთში მიდიოდნენ. უთხრა რომ წამოდი, აქ ვერ ეღირსა უნივერსიტეტი და სორბონაში მაინც ისწავლე. არ წავიდა დარჩა. აი მარტო 25 წლის ბიჭი. ვინ და მოერევა მიხახელაშვილს და საქართველოს. ამ დროში კიდევ უფრო მეტად მივხვდი, რამდენად მზად ვართ სამშობლოსთვის რაღაცების გაკეთებისთვის. ისეთ ადგილებში და ისეთ სიტუაციებში აღმოუჩნდით, რომ რეალურად იქ წყვეტდი, რომ ანუ შეაკუდები შენ სამშობლოს თუ არ შეაკუდები და კი შეაკუდები. და ეგ კიდე რაღაც სხვა რაღაც იყო. აი პირველად შემეშინდა შარშან, როდესაც გაზაფხულზე რუსული კანონი რო შემოატრიალეს, ესპანეთში ვიყავი სასწავლებლად. ჩემ ჯგუფელს ველაპარაკებოდი, რომელმაც თავიდან მითხრა, რომ ლიეტუველი ვარო. მე ცოტა რო დავმეგობრდით, მითხრა, რომ ბელორუსი ვარო, მაგრამ წლებიაო, ჩემი ოჯახთან ერთად გაქცეული ვარო და იქ ვცხოვრობო და იქ თავსო უკვე იქაურად გრძნობო და აი პირველად დამეუფლა ეგ შიშის შეგრძნება, როდესაც კანონი მოატრიალეს, რომ აი რა უნდა ვქნათ თუ სამშობლოს დავკარგავთ. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენც ყველანი ასეთები ვიქნებით, რომ უნდა გავიქცეთ ქვეყნიდან, სხვაგან ვიცხოვრეთ და სამშობლო აღარ გვქონდეს. არ ვიცი, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მხოლოდ ჩემი შიშია და მსგავსი არაფერი და ძალიან მჯერა, რომ მსგავსი არაფერი არ მოხდება. მაგ იმედს მიჩენენ ხოლმე ადამიანები, რომლებიც შეიძლება საერთოდ არ ჩანდნენ, შეიძლება ხმამაღლა არ საუბრობდნენ, ყოველდღე ვერ ვხედავდეთ ტელევიზორში, მაგრამ უამრავი ადამიანი არსებობს, რომელმაც საკუთარ კეთილდღეობაზე უარი თქვა და რაღაც სამშობლოს ინტერესები დააყენა წინ. რამდენი ადამიანი სამსახურიდან გამოუშვეს, რამდენი ადამიანი თავისინებით წამოვიდა, რამდენმა ადამიანმა ყველაფერი გადადო და ამას აკეთებს მხოლოდ და ყველა ის ადამიანი, რომელსაც სასამართლოები რომ აქვთ ხოლმე და აი ცოტა იმედი რომ იგეწურება და ნიჰილიზმი რომ შეგიბრობს, როდესაც ეს ადამიანები სასამართლოზე სიტყვით გამოდიან ხოლმე, ამბობ რომ აი არა, უნდა გავიმარჯვოთ, გამორიცხულია ესეთი ადამიანები ყავს. ესენი მარტო არ არიან, არც მე არ ვარ მარტო, ბევრნი ვართ და ერთმანეთს არ მივატოვებთ და აუცილებლად გავიმარჯვებთ. მარტო მზად არის კი არა, მე მგონია მათ არიციან რატო უნდა დამარცხდნენ. ეგ არის ორი აბსოლუტურად ორი სხვადასხვა რამე, ჩემი თაობის ხალხი და ესენი. ესენი დაიბადნენ თავისუფალ ქვეყანაში. ბიჭო, ამათ არიციან რატო უნდა წააგონ, როცა მართლები არიან. და ემპათიაც ხომ თავისუფლების ის არის, რაღაცა ნაწილია, რომ როცა ხვდები, რომ ის მეორე შენნაირი ადამიანია და იმას დახმარებ, თუ ეხა დახმარების ხელი ჭირდება, უნდა გაუწოდო ეს ხელი, ხო? და ეს ამათთან თავისთავად არის, რა, რომ უნდა დაეხმარო, კი არ უნდა ჩაწიხლო, უნდა დაეხმარო. ხო, ეს სხვა ადამიანია. ჩვენს წინა იმათ წინა და ყველა იმათ წინა თაობაში იყვნენ ადამიანები, რომლებიც არასდროს არ ეგუებოდნენ არც უსამართლობას, არც სამშობლოს ღალატს, არც დათმეს არაფერი და სწორედ ასეთმა ადამიანებმა მოგვიტანეს ქვეყანა აქამდე. ისე მედერდება ხოლმე აქციაზე რო თქვარ და ჩემი მშობლების თაობა კი არა კიდევ უფრო უფროსები, ბიბია ჩემს და ბაბუა ჩემის თაობა რო დგას ხოლმე და უწევთ გარეთ გამოსვლა, ეს არის ალბათ ჩვენი ტრაგედია. ჯერ პენსიონერებს რა ცხოვრება აქვთ ამ ქვეყანაში, ეგ ხო ცალკე ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრაგედია ამ ქვეყნის და მერე კიდე გარეთ რო უწევთ ქუჩაში გამოსვლა და რაღაცებისთვის ბრძოლა, როგორიც არის საქართველოს დამოუკიდებლობა, თავისუფლება და რუსეთის გუბერნიად არ გადაქცევა. რა უნდა უთხრათ გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი მადლობა და ბოდიში რომ ჯერ კიდევ უწევთ ამის გაკეთება. იმ ადამიანებზე ვილაპარაკოთ, ჩუმად ვიცარი დღეს, როგორ ფიქრობთ, რატომ არის? მათი გადასაწყვეტია ეს. ეს არის ისევ ის, რომ პასუხისმგებლობას იღებ რამეზე, თუ არ იღებ რამეზე. ამაზე პასუხი იმათ მოუვათ გვიან. სინანულში გამოიხატება ალბათ. მათივე სინანულში რო თქვათ რაღაცა მდგომარეობა შეიქმნება და მიხვდებიან რომ
ეს გვაქვს რომ მათ შექმნეს. და ვერავის ვერ დააბრალებ. ერთი ფოტო მაქვს ეგეთი, შეიძლება საერთოდაც არ დაუკავშირო ამ თემას, პატარა გოგო ალბათ დამალობანას თამაშობს. ანუ ესე კედელზეა მიყუდებული და ესე დგას და ამ ფოტოს რო უყურებ, სულ მგონია ხოლმე რომ ეს არის პატარა ადამიანი, რომელიც არის, რა ვიცი, პირველ კლასში ან მეორე კლასში და ეს არის სამყარო, რომელიც გარშემო. და ეს არის მძიმე. სამყარო არის მძიმე და ამ ბავშვის ასაშენებელია და გადასაკეთებელია და გამოსასწორებელია ეს ფოტო აი ესე უფრო წაიკითხება ვიდრე ისე რომ ეს ბავშვი დამალობანას თამაშობს. დღეს ვინ არის ეგ ბავშვი? არ ვიცი, ეს ბავშვი ეხლა მოდი დავთვალოთ. ეს ბავშვი იქნება ეხლა 30 წლის. როგორ ფიქრობთ იქ არის რუსთაველზე? აი თუ მორჩა დამალობანას იქ უნდა იყოს რა. We are so happy and proud. მე ვარ ქართველი, მაშასა და მე ვარ ევროპელი.